დასრულდა მოკლედ ჩვენი Black Mamba-ის ვიდეოები, რომელსაც თითქმის კი არა და უკვე ერთი წელია ვიღებთ. წესით 365 დღე უნდა გადაგვეღო, მაგრამ იმ ტემპით, რა ტემპითაც ბოლოს მივდიოდი, ნამდვილად ვეღარ გავაგრძელებდი უკვე ესეთი ვიდეოების გადაღებას, იმიტომ რომ YouTube-ია, გინდა არ გინდა, ვიდეოებს ისე არავინ არ დებს. იქ ცოტა ნახვები აქვს რაღაცებს, იქ ცოტა მოწონებები აქვს, ცოტა კომენტარები აქვს და ხვდები, რომ უკვე რაღაც კონკრეტული კონტენტი აღარ ვარგა რა, აღარ მიდის. ძალიან მაგარი იყო თავის დროზე. ძალიან სხვა ლეველზე გადაიყვანა ამან ჩვენი არხი, ძალიან ბევრი გამომწერი მოგვემატა აქედან, ძალიან ბევრი ნახვები ქონდა, მახსოვს ხოლმე როცა ვდებდი თავიდან ამ ვიდეოებს, ერთ წუთში ქონდა სადაც 5000 ნახვა და 1500 ლაიქი და 2000 და მოკლედ მაგრად მედიოდა რა. მაგ დროსაც კი ვფიქრობდი, რომ ეგრე არ იქნებოდა ყოველთვის და რაღაც ყოველთვის იქნებოდა ბოლო და რაღაც ყოველთვის იქნებოდა აუდიტორიისთვის მოსაბეზრებელი, მაგრამ ნუ მაინც მაგრად გაქაჩა ერთი წელი, ხომ რომ თქვენ თითქმის ყოველ დღე ვიდეოების დადებას კი იყო იქ რაღაც ჩავარდნები, აი ჯამში, აი რო აიყო 12 თვიდან, ორი თვე რო გამოვაკლოთ 60 დღე, მაინც ყოველ დღე იდებოდა ვიდეოები რა და რავი, ძალიან მაგარი ტემპი მქონდა YouTube-ზე, ძალიან მაგარი იყო ყველაფერი. Black Mamba is number one როგორც ყოველთვის და ძალიან ბევრი TikTok edit იკეთებოდა, ძალიან ბევრი ვიდეოები იდებოდა Black Mamba-ის შესახებაც და არ ვიცი რა, ალბათ მოვადრო რომ გავაგრძელებთ ისევ სერიალების გადაღებას, ან ისევ Black Mamba-ით, ან რაღაც ახალი იქნება, არ ვიცი, მაგრამ ახალი არ მგონია რამე გავაკეთო, მაგრამ Black Mamba-ით უბრალოდ დროებით ამ თემაზე პაუზა უნდა ავიღოთ რა. პირდაპირ მნიშვნელობით ამ ყველაფრის მიზეზი ის არის, რომ ბოლოს უკვე ბოლო ერთი თვე არა ვიდეოებს ვცდებ, აქ ძალიან დაბალი აქტივობა, ყოველ მომდევნო ვიდეოს უფრო და უფრო დაბალი აქვს, უფრო და უფრო ცოტა მოწონებები აქვს. ვეღარ აგროვებს ვიდეოები მოწონებებს, ვეღარ აგროვებს ნახვებს და უკვე ხვდები, რომ რაღაც ახალი უნდა გავაკეთოთ, რას ვიზავ ახალს არ ვიცი, მაგრამ ესე გაგრძელებას აღარ შეიძლება და მოკლედ მადლობა ყველას. მე არ მივდივარ რა თქმა უნდა YouTube-დან ხვალიდან რამე ახალს დავდებ, მაგრამ Black Mamba დასრულდა. ნახე, ეხა იმენა ბოლო ჯერ ვაჭერ აქ კლიკს, რომ აი ნახე Black Mamba-ის ბოლო ვიდეოს გაჩერება. 1 2 და 3.